სოფელ პატარა-ფოთის მოსახლეობა ნავთობისა და გაზის კორპორაციას სენაკი-ფოთის მაგისტრალური მილსადენის მშენებლობისას საკუთრების დარღვევაში სახელმწიფო მოხელეებს შანტაჟსა და დაშინებაში სასამართლოს კი მიკერძოებაში ადანაშაულებს სოფლის 15 ოჯახი გაზსადენის მათ ტერიტორიაზე გავლის შემდეგ ფაქტობრივად სახნავ-სათესი სავარგულების გარეშე დარჩა კორპორაცია მოსახლეობის უმრავლესობას უმნიშვნელო კომპენსაცია ხოლო ნაწილს საერთოდ არ გადაუხადა სენაკი-ფოთის მაგისტრალური გაზსადენის მშენებლობის დაზარალებული ნარგიზა ჯანჯღავა იმ პერიოდს იხსენებს, როცა მის ოჯახში ნავთობისა და გაზის კორპორაციისა და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ. ორი წლის შემდეგ ჯანჯღავა ამბობს, რომ კორპორაციამ ყველა ნაკისრი ვალდებულება დაარღვია. სახლზე წავიდა ლაპარაკი, ამდენს მოქცემთ, იმდენს მოქცემთ. ხო და რას ქვია მეთქი, მოხარ, მე არაფერი არ მინდა მეთქი. 9000 ლარი შეგვიფასე. ნარგიზა ჯანჯღავამ კომპენსაციის მიღების მოთხოვნით ფოთის საქალაქო სასამართლოსაც მიმართა, თუმცა უშედეგოდ. გაზსადენის მილმა მისი და მისი შვილების ეზოებზე გაიარა, რის გამოც მწვანე საფარი და ბაღი მთლიანად განადგურდა. სასამართლომ თქვენ არ ახართო მართალიო, ხელი შეუშალეთო პროექტის განხორციელებაში, როგორ მეთქი, მე უთხარი ასე იყო, ასე იყო, მაგრამ იქ ჩემ სიტყვას არაფერი მნიშვნელობა არ ქონდა. ჯანჯღავების მსგავსად ფაქტობრივად უკომპენსაციოდ დარჩნენ მეზობლები. როს თავრობას ეკუთვნის ეს ყველაფერიო და გადაიარენ მის გემოზე, რაც უნდოდა შემოდიოდნენ ოჯახებში, რაც ასაღები იყო და კაპიკები აუნაზღაურეს. პატივი მაინც დაგვდონ იმაზე, რომ გაზი იყვანონ და მთავარი მაგისტრალი და მერე ხალხ ვისაც როგორ ექნება საშუალება ისე შეიყვან თავიანთ სახლებში. ადგილობრივი ხელისუფლება პატარა-ფოთის ცხოვრებთა პრეტენზიებს არ პასუხობს. გამგეობაში გვეუბნებიან, რომ შეკითხებზე პასუხს მხოლოდ წერილობით გასცემენ. მომართი წერილობით თუ რაღაცა ნიხი გინდა და გაქცემ ყველაფერზე პასუხს. კომენტარს არ აკეთებენ ნავთობისა და გაზის კორპორაციაშიც. სოფელ პატარა-ფოთის 15 ოჯახი კი დღემდე დაპირებულ კომპენსაციას ელოდება.